სამეგრელოში 70 წლის კაცი 15 წლის გოგოს წლების განმავლობაში სექსუალურად ავიწროებდა გარყვნილ ქმედებებს სისტემატიური ხასიათი ჰქონდა. გამხელის შემთხვევაში ბრალდებული არასრულწლოვანს მკვლელობით ემუქრებოდა. არსებული ინფორმაციით ბოლო ინციდენტი 4 დღის წინ მოხდა. კაცმა გოგო საკუთარ სახლში ჩაკეტა. მოზარდმა მომხდარის შესახებ მეგობარს უამბო. ადგილობრივებმა კი კაცს სოფლიდან წასვლა მოსთხოვეს. ის პოლიციაში საჩივრით თავად მივიდა და განაცხადა, რომ სოფლიდან წასვლას აიძულებდნენ. ბრალდებული დაკავებულია. მოსწავლეებმა სკოლის აშენების მოთხოვნით ცოტნე დადიანის ქუჩა გადაკეტეს. წინა კვირას პროტესტი მსგავსი ფორმით მშობლებმა გამოხატეს. ახალგაზრდები და მათი ოჯახები მეათე საჯარო სკოლის აშენებას უკვე წლებია უშედეგოდ ელოდებიან. დედევან ფოფხაძემ, დარეჯან ცხვიტარიამ და კიდევ რამდენიმე აქტივისტმა პარლამენტთან შიმშილობა დაიწყეს. გათავისუფლდეს ყველა პოლიტპატიმარი და დაინიშნოს ახალი სამართლიანი არჩევნები. ეს არის მათი მთავარი მოთხოვნა. მოშიმშილეები ამბობენ, რომ გზის გადაკეტვის გარდა პროტესტის სხვა ფორმებიც უნდა გამოიყენონ. რუსებმა უკრაინული დრონების მოგერიების მცდელობისას საკუთარი ვერტმფრენი ჩამოაგდეს. გამოცემა ინსაიდერის ცნობით, ეს სულ მცირე მეხუთე შემთხვევაა, როდესაც რუსეთის არმიამ ვერტმფრენი ეგრეთ წოდებული მეგობრული ცეცხლის შედეგად დაკარგა.